მოგესალმებით მეგობრებო, ეს არის Raymond Roots-ის რიგით მესამე ბეთლი, სადაც ატო დაუპირისპირდება ხვედეს. ერთი ამბავი ამას შეგახსენებთ, რომ ჩვენი სპონსორი და მხარდამჭერი არის სახელოსნო ბარი, სადაც ვიმყოფებით. ჩვენი მეგობარი კომპანია, რომელიც პირველივე დღიდან გვერდში გვიდგას, Control Room-ი, უეჭველი ამბავი. პირველი რაუნდი, ატო. პირველად რომ გამოვჩდი ინტერვიუზე, ისე დავიბენი, თითქოს ვეგანურ სუფრაზე აღმოჩნდა კანიბალი. ჩემი ვერსები მტკნარი წყალი დავამატე მარილი და უცებ შტორმი მერე ქარი შხალი. ბევრს მივეც საფიქრალი, კითხულობდნენ ეს ვინ არის, დაჟე გამოყლევდა ტომიჯერში ზანგი ქალი. წინაზე ალბათ მეც უნდა ამომეღო ტელეფონი. რადგან ხალხი უარყოფითად განეწყო, ამას ეწოდება ელექტრონი. თქვენს რო არ მქონდა მუხტი, თავი მეგონა ნეიტრონი, პროტონი ვით სტაბილურმა ვერ გავართე სტადიონი. მოიცა ეხა. ვიცი რომ მოადგაშენს ნაპირს გემი. პროტონი, ელექტრონი, ნეიტრონი, თითქოს ბოლოში დავუმატე ჩემ სახელს ემი. ანუ ავაწყე ატომი, განახეთ ჩემი რითმების ხომალდი. არ ვიმეორებ იმას, რაც შენ გსურს, მე არ ვარ ცოცხალი ფოლადი. თუ კი ჩამომწერი ახლა დროა, კარგად დამაკვირდე ინფორმაციას მოგაწვდი. მე ვარ ყვითელი წყალქვეშა ნავის ცივსისხლიანი ფორვარდი. კიდია ჩემი ვერსები ოთხკუთხედია თუ овალი, წინაზე ამატერას უმოვკალი გავხსენი ახალი პორტალი. არ არის მორალი, ვარ კოშმარი კარტა მომდგარი, ვინც არის ის ვაპირებ რო სეზონი ავიღო შტურმით, როგორც კიტეიშვილი ოთარი. ჩემს წინა ბეთლზე ფეხბურთმა იქონია დიდი გავლენა. თან სირო შენი თვალი მეცა მიწევს სოდვის შადენა. შევეცი მილანს არ ვაპირებ გავყო არენა. შენთვის ყველა სიტყვა ბასრია, როგორც ბარსელონაში ჩემ ვერსშიც უამრავი გარსია. არ ვარ PSG-ს მეკარე, მაგრამ შრომას დიდი დრო შევალიე. დავწერე იამალის სახელი ქართული ასოებით, წავიკითხე არაბულად და საკუთარი თავი შევამჩნიე. ახლა ცოტა ხნით გადავდოთ ფეხბურთი და გეტყვი რომ ამ თემაში ჯერ დამწყები მედიკოსი ვარ. მიწევს ნემსის გაკეთება შენთვის. ახლა გამოგიწერ მე დის და გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციისთვის მიმართე ექიმს. რაც შეგიხება შენ? კარგი რეპერი ვერასდროს ვერ გახდები. დღესაკედან გაქრები მე გავათეთრებ ამ საქმეს, თუმცა შენ მაინც დაგრჩება ლაქები. თუ გინდა ატოს მაგივრად ტოტო დამიძახე, რადგან ვაპირებ რომ დღეს მე დაგიდო ფაქტები. ოკეი. кейს უთხარი ასეთი რაღაც. თავიდან ვიფიქრე რა სიმპათიური ბიჭია. მარაყლეს დაიკიდე ლატენტურობა ეგეც ხო ნიჭია. ტრეკში ამბობ ჩემ ოთახში ისევ მუქი ღამეებია, კარადაში რაც არის ის ყველაზე გამგებია. მართლა არ ვიცი ვის მალავ კარადაში, მაგრამ დამშვიდი, არ ვაპირებ ვიყო შენი განტევების ვაც. ახლა გააჯვიდა ამატერასუსთან ერთად იფიქრე ქალი ჯობს თუ კაცს. ოკეი, ვინც არის ის ხვედეს არევასება ტრეკებში გინება და ახლა მიხვდებით რატო. როცა პროდუქტს ქმნი, ხელში უნდა გეჭიროს მინიმუმ ჯოკერი. მასალა შენი თუ არ არის აქ ვერ გიშველის ბროკერი, თუმცა შენ თვითონ ხარ ამ პროდუქტის ბეტა ვერსია და ფულა ამ პროდუქტის დეველოპერი. გავარტყი მშვიდობას, პირობას ვდებ ჩავაჭერ ჭრილობას, მიხედე შვილოთავს ვიმბოდა სავაწყო ფანჩების კიდობას. და თუ კი ფულა გადაწყვეტს რომ შეიგინოს ტრეკში, პირველი შენ დაკარგავს ზრდილობას. უცნაური შეგრძნება არა, ესეც თქვენი მანდელას ეფექტი. ხალხს უნდა ცოტა სიცხარე ხო და გამოვართ ვიმეგრელებს აჯიკის რეცეპტი. თუ ჩემ სიმაღლეზე აპირებ ბაზარს, მიწევს ერთი რამის გამხელა. ძველი ნაცნობი რომ ხდება ქუჩაში, ვერ ამბობს რამხელა გაიზარდე, არა და მახსოვ ხარ ამხელა. რაც არ უნდა ცადო ამაზე მეც მაინც ვერ დაწერ, ხო და ეს იყო შენთვის გაკვეთილი. რადგან შენი ტანი ისევ ტვინს დაძდევს და кейსიზმარშია ჩარჩენილი. ყველა მიცის დეჟავუს მნიშვნელობა, მაგრამ კითხვები მაიჩნდება თავში. მაინტერესებს რა ქვია იმ შეგრძნებას, როცა სხვის სიზმარს ხედავ ცხადში. ოკეი, შენ არაფერი გეშველება, რადგან აზრი არ გიდევს აბზაჩი. დღეს ისე დაგაყრი ფანჩებს, თითქოს იყო გარდატეხის აზაკში. შემნაირ ნახავ ერთ საათაში და როცა მოგიგებ შევერკინები ოდინს უკდავების დარბაში. რაუნდი. პირველი რაუნდი. ხვედე. დღეს მარტივი ტექსტები მექნება, რადგან ოპონენტი მყავს ესეთი. თოლთანაც ასე ვფიქრობდი, მაგრამ სხვანაირი მივიღე შედეგი, მაგრამ ჩემი მიზანია შემდეგი რომ ბეთლი მოვიგო, შემდეგი მას მერე რაც ამის თავზე წიხლით შევდგები, მაგრამ ჯერ მოგესალმებით. არ მინდოდა ესე დამიწყო, მაგრამ დამცირე სხვანაირად ვერ მოვიფიქრე დასაწყისი რაზე ამეწყო. ჯობია დამწყლო ბიჭო, რადგან პირველივე წამიდან იცი, მაგრად გაგედო, ეხლა ისე ვარ, თითქოს აქ არის ჩემი სამეფო. ხო დავაძლევდი ამ გლეხ შანს, რომ თავისი წასულიყო, სანამ გილიოტინაზე დადებდა თავს. მაგრამ ეს ადრე ეხლა გვიანია უკვე თავმოჭრილს გავს. შენი სხეულის ნაწილებს შენ სახში გავატან სხვას და შერიფიან გამომძიებელი ვერ გამცემს ხმას. ნახე ტიპი როგორ მედგრად დგას. იტანსათას დარტყმებს, მე კი ვამძიმე ფანჩებს. შიგტენი უამრავ რავეს და თქვენი ხილოთ ამის მკვლელობას ამ ღამეს. მერე ამასთან ერთად გაზიდავენ მისი მეგობრების გვამებს. თან მკვლელობა ხდება ბარებს. ოღონ მკვლელი უნდა იყოს დაწერილი ბარი და ბარში მკვლელი უნდა იყოს დაჭერილი ან გვამი. შენ ჩემამდე ვერ მოხ.
განარამე პროსტაჟორია. თუ ვინმემ გაიგო რომ დღეს ატომო მიგებთ, არ დაიჯეროს პროსტაჟორია, არ დაიჯეროს პროსტაჟორია. მაგრამ ეს სიმართლეა, რომ ძმამ ლამის 30 წელს მიუკაკუნა და რეპის კეთება თურმე იმიტომ დაიწყო, რომ ჰიპ-ჰოპი მისი ჰობია. მაგას ვაფშე როგორ ამბობ, როცა ისეთი ბანძიდელი ვერი გაქვს, ინდოელი კურიერი გჯობია. პირველივე წამიდან თავს ისე უგზნობ თითქოს ეს ბეთლი ჩემი მონოლოგია, რადგან შენ ტექსტებში დაგუგული შამქორის გარდა არ ჩანს სინტაქსი ან მორფოლოგია. გრამატიკის გაკვეთილსაც ჩაგიტარებდი, მაგრამ შენ უფრო რაღაც ისეთი დარგი გჭირდება, მაგალითად ონკოლოგია, რომ შენ შეისწავლო შენში დაავადებები და მათი ქრონოლოგია. ისა? მათი ქრონოლოგია. კაროჩე შეიძლება მისმენა გონია რომ ჩემი სიტყვები ზოგჯერ ჩემივე აპოლოგია, მაგრამ რაც არ უნდა ეცადო ჩემი ცხოვრების ბნელ ჩიხებში ჩაძრომას, ვერ გიშველის ვერც არქეოლოგია. შეიძლება ფიზიკურად არ ჩანს, მაგრამ შენზე იმდენად მაღლა ვარ და ჩვენ შორის მანძილი იმდენად შორია, ჯობია დაიხმარო ასტროლოგია, მაგრამ ეხლა დავეშვათ მიწაზე, თორე შეურყია ამას ისედაც ეს დაქნეული ფსიქოლოგია. აი, ერთი რამე მაინც მითხარი, რაც რეპერის გაქვს. ბიჭო, ცოტა აზზე მოდი, ჯობია ისე მოიქცე, თითქოს ტექსტი და გავიწყდა და არ გახსოვს რას ამბობდი, სანამ დილანდელი ნაპასივით გაგაქრობდე, თუ გინდა იმ მომენტზე გადავახვიოთ, როცა აქედან წასვლას გთავაზობდი. აი, შენი და ამატერასუს ბეთლი. ბიჭო, ჩემი და თოვლის ბეთლზე უარესი. თქვენც თითქოს დარჩნით. ჩემი და თოვლის ბეთლზე უარესი. თქვენც თითქოს დარჩით ეთნაირად ბარი ბარში ოღონდ იმ გასხვავებით, რომ ბარი შენ ხარ მოკლეტარით, მაგრამ ამატერასუს მაინც გაერჭე ტრაქში. კაროჩე იმ დღეს ვუყურებდი ჩემი და KMC-ის ბეთლსა. აუ რაღაცები ძალიან ცუდი იყო, თან ის იმდეს ბაზრობდა, მაგას ხო უნდა გაძლებ. რაღაცები ძალიან საშინელება იყო, მეთქი ეს აღარ უნდა დავუშვა. ამ დიდი ბავშვების კლასს მძიმე ფანჩები უნდა დავუშვა, იქნებ ნერვიულობით, ზოგი წონაშიც დავუშვა და დავუშვათ. აი მაგრამ უნდა ქნას ეხლა ისეთი, რომ ბეთლის მერე უკან მოუხედავად სახში არ გავუშვა. თან შენზე დისების წერა სირცხვილიაო მითხრეს, ნუ ავსებ ფურცლებს. მაგრამ სირცხვილზე მეტია, როცა რეფში შენ ჩდები ესე უცებ. ფეხბურთელი რო ვიყო ამის სახეზე უეჭველი დავსვიდი სისხლით ბუცებს და ეს გული თუცემს, ვებძვია მძუკნებს ვერ უძლებს, მარტივი იქნება უთხრეს, მაგრამ წუხს დღეს იმაზე რომ ვერ იტანს ამ წნეხს, ამით ხვებს ვაძლევ მაგალითს როგორ არ უნდა დაიმსგავსო ნა ესეთ კვერცხს, რომლისგანაც გაჩნდა ამხელა ქათამი. ის კი ფიქრობს სამართალი სად არის საზღვარი, არ არის გასაქანი, არ არის კი თითქოს არის მართალი, მაგრამ მაგ სიმართლეს გავუკარი შენ სიტყვებში სიმართლეს ვეძებდი არ გაქვს. ისეთი საუბარი გაქვს, მტანჯავ თითქოს რაღაც მაგარს აძრუფ ამნაინებით მართო და მე პირდაღებულს ტოვებ მარტო. კაროჩე ამ ერთისთვის მანძილზე სულ ეს მიზის ტვინში რასაც უკვე მიხვდით, ყველგან ეს მეჩვენება ისე უკვე თითქოს ვარ ფილმში. ცოტა მომში და რესტორანში დავჯექით ან შემშლილი ხელსმიშლის ფიქში. როცა საჭმელის ამის სახით რაღაცებს რითმავენ, ეს ხდება ჩემ ტვინში. პირველი თვალში მხდება ლობიო, უცებ მეც ამის სახე წარმოვიდგინე, მაშინ ერთი ის მესმის ახლოს მოდიო. მივიწიე ვიგზენი წიწაკაც ქონია, გავსინჯე გემოცისეთი მონაგონია, მაგრამ ამის ბაზარი ჩამესმის ვერავიდან სხვა რამ მიავიღო ჯობია. უცებამ სუფრაზე თვალი მოუკარი ხინკალს და ეს ხინკალიც ამის სახით რაღაცებს რითმავს. გვერდით სალათებს ზისავს თითქოს ცოტა რისკავს ვშხები ბიჭო თავში მაგარი უბედური აზრები მიტყავს. ამასობაში მოვაქვთ ქაბაბი ეგეც ატოს რო არ მიმსგავსებინა არ მქონდა საბაბი. უყურებდა იმენა ეს არის ხო და მეთქი ქაბაბს გავუკარი ძლივს როგორც იქნა გამიქრა ამაზე და ბეთლზე ფიქრი მეთქი ჩაკაფული სად არის. ჩავიხედე და იქაც ეს ცხვარია ჩამბალი ფუ მეთქი მოაშორეთ იქვედევს ღომი მაინც არაფრის გემოაქვს ამის ფანჩები და იქნება დასულდეს ეს ჩემი მენტალური ომი. მაგრამ მოიცა ამ ყველისნაირი ყველია შიგნიდან ისე იწელება როგორც ეს ჩამორი. ეს ყველა ფიქრი დავაბრალე მოწამულ საჭმელსა ისე მივეძალე სასმელს. პროსტა იგენიც შენი ფანჩებივიც სუსტი იყო, ისიც ისეთი სუსტია, შენი ფანჩებიც ისეთი სუსტია როგორც ის ყურძნის წვენი. ჩემები კი ისეთია როგორც ძველი ღვინო ქვევში, წვეთში. შენთან მეტრი როგორ რაღაცას გავს, იცი თითქოს ჩრდილთან ბრძოლაა. მარტო შენ თავს იმეორებ და ეგეც დაკოპირებული ფორმა, აბა მიბაძვის ნიჭი, ვინ მოგცა ან რითხარ ღირსი, გაგიმართლა რო აქვს გავარ, ვაფშე არ ვარ შენი საკადრისი. თან შერობაზრობ ერორი აქვს ხალხს, დაამუღამე? ჩემი საუბარი კი მელოდიას გავს. ამდენი ხანი მელოდია გვარ, ეს მელოდიკა ხპა უნდა ცადოს, ბევრი ინფო მოიძიოს, ნახოს იქნებ მართლაც გამოვიდეს რამე, ფიქრობს ამით ხალხს გაართობს, სახში ყველა თავზე ევლება, არ ავინტოვებს მარტოს და აი ჩემ ბეთლებს უყურებს ამ დროს. ფიქრობს ზარდობს უნდა ბეთლი მომიგოს, ნატრობს, მაგრამ აქ მოსული რაღაც აბსურდულ დიქციას აზრობს, ირქმევს ატოს და ტიპი ვილსონზე უარეს რაღაცას ბაზრობს. ესენი კიდე ტაშს უკრავენ. ბიჭო. აიცა. ერთი. არო ჩემ
როცა გადაწყდა ჩემი ბეთლზე გამოსვლა, მაშინვე მინდოდა რაღაცების წერა დამეწყო, მაგრამ ოპონენტი არ მყავდა. ხო და დღეები ისევე როგორც ადრე კაიფსა და სმაში გამყავდა, მაგრამ აქ არ მოსულა შენსავით მხოლოდ იმედი სამარა მაქვს ვერსების ამალა ტიპმა აქამდე მოსაღწევად რა აღარ გააკეთა იარა სად არა, მაგრამ რა. მარტო დიჩის მაგაცი როა ეგაა მიზეზი, რატომაც აქა. დიჩი რო არა ხო იცი არავინ მიგიღებდა. დღემდე არ ვიცი ეს კონკრეტულად იყო ვისინება, მაგრამ ამის შემხედვარე მეღიმება ბიჭოთან 1000 მარტო უაზრო აზრი მებადება. ეს აზრები ისეთივე უინტერესოა როგორც შენი საუბრის სტილი. არც მინდოდა ამის თქვა, მაგრამ მაინც უნდა კითხო, რა ჯანდაბად გინდა TikTok-ის 200 ნახვიან ვიდეოებზე დონაციის ლინკი. მაინც არავინ ჩაგირიცხავს, შეჭ. ამ რინგზე მე ვდგავარ მყარად შენ უკვე ძირს ხარ დაცემული. რასაც შემდეგ რაუნდებში ვიზავ, საგანგებო დარტყმა იქნება დაზღვეული. იცოდე რომ ცვიჩხუბო ყოველდღიამ სვა და მქონდეს თვალებში სისხლი ჩაქცეული. ცხეული დგას მედგრად ბოლოს შენ დარჩები სახე ახეული, თითქოს იყოს სეული შენ ვიღაც კორეელი გაქცეული. მე მინდა წინ წავიდე აზრებით შენ ხმაურით. შენ ტექსტებში პანჩლაინი იმდენივეა, რამდენი სუდაბნოში წყალი ხდება ქრაუდი. ეხლა დავიღალე შექმენით ხმაური, ამას კიდე ეყოფა ეს რაუნდი. მეორე რაუნდი. ატო. кейსთან ბეთლის დროს ელოდებოდი მოწინააღმდეგის რეაქციას, მაგრამ შენს ლაინებს ვადა გაზდის დავადებ მე რეაქციას და როცა მოგიგებ შენი ფანები გამიმართავენ მე რეაქციას, ახლა დაელოდი ამ რაუნდში ჰიპ-ჰოპთან ჩემს ქიმიურ რეაქციას. შენ ხარ დაბალი ღობე, ვისაც მოუნდება გადაგივლის, ყველა ფანჩი ჭრილობად გრჩება, არ გეგონოს რომ გადაგივლის. შენ ხარ ის ძაღლი, ვინც მხოლოდ ღობის იქიდან ყებს. შენ ხარ იმ გოგოების საოცნებო ტიპი, ვინც ბავშვობაში ჭამის შემდეგ არ ასუფთავებდა თეფს. სანამ რამე სიტყვი ასჯერ გაზომე და ერთხელ გაჭერი. იძახი რომ გამაგდებ, მაგრამ არ ხარ თესლი ტექსტის დამწერი. შენ ვერ იქნები განგსტერი, მე რა რო ქვედა სართულზე ვარ, არ ხარ ანდერი. მე ვერც ბიძზე გხედა, ვერც აკაპელაზე დამიძახე სტივ ვანდერი. ოკეი. ვინ იცის რა არის ატმოსფერული წნევა? ატმოსფერული წნევა არის ჰაერის წონა, რომლის საზომ ერთეულს ბარი ეწოდება. მარტივად რომ აუხსნათ ხვედეს ფანჩებს გავს, ჰაერივითაა, თუმცა არ აქვს წონა, რომელსაც ხალხი ელოდება. ასე იწერება ბეთლი იმედია ოპერატორი ამ ყველაფერს იწერს. შენი ტვინის სელფის სიმბარაც გავს, ვერც ერთ ხალხს ვერ იჭერს. ვერც ერთი შენ ამასაც ვერ გაიგებ და მიკვირს დიჩი ამ ბომს როგორ გაუღე კარი. მე არ ვარ იანგ მაიკი, მაგრამ ეს გადაწყვეტილებაა ჩემთვის გაუგებარი. ისე გაქვს პოტენციალი რო ახვიდე მაღლა, თუ ამაზე კარგად იზრუნებ. მოიცა, არ გეგონოს რომ გაქებ, უბრალოდ შემდეგ ეტაპზე ზემოდან მიყურე. შენმა ტრეკება დამგრუზა. ყველა ლაინი ერთმანეთზე დარდობს. იმენა ქელეხის თამადახა, რომელიც სადღეგრძელოს მარტო წასულებზე ამბობს. სერიოზულად შენი ტრეკები მართლა არ ჯდება ყურებში, ისეთივე ნაგავია როგორც სიმბოლო დესკტოპის მარჯვენა კუთხეში. წინა ბეთლების მერე ბევრი რამე შეცვალე. უფრო დაიხვეწე, ანუ განვითარდი, ჩათვალე. მაგალითად შეიცვალა ის, რომ ფსიქიატრიული კლინიკა დატოვე, მაგრამ ვაიბები წაშალე. თავსაო მეტი არაფერი. ოკეი. ეს ის დღეა, როცა ყველა უყურებს შენს ტანჯვას. ისე სწრაფად გადმოვდივარ შეტევაზე ვერ ახერხებ აქმას, დღეს დიჩის დაუძახებ ფეოლას, რადგან გამოგძახებს ხვედელიზე დაიწიე უკან და მიხედე დაცვას. შენ არ ხარ ხელოვნური ინტელექტი, მაგრამ შენი ინტელექტია ხელოვნური. არ გაქვს კარგად აზროვნების უნარი. დროს ნუ კარგა ვაგწაგებას ვერ გააправებ როგორც უმარი. ამ ხალხის რეაქციას უეძახი ჯაჭვურს, რადგან ჩემ ვერს დავუმატე ურანი. ეს მეტაფორა, ეს არის დიდი აფეთქება, ფინალამდე არ ვაპირებ გამორთო ნავიგაცია. აქ ვნახოთ ვირა კაცია, ან ვის აქვს მოტივაცია. თუ იგრძენი ინტოქსიკაცია, მაშინ ჩემმა ფანჩებმა დაიწყო ჟონვა და იწყება დიდი რადიაცია. ეს მეტაფორაა და შენ ჰიპ-ჰოპის ნეტა რა იცი. დალევ ორ ჭიქას და მერე ტრეკებში განიცდი. დაიცი რა სხვაობა ჩემს და შენ ჰიპ-ჰოპ შორის. მე DJ გროტესკი მირჩევნია ვიდრე ნინა კრავიცი. ამასაც თუ ვერ მივხვდი მართლა ტვინზე ქონია ჯადო. მარტივად აგიხსნი, მე მირჩევნია ვიყო პელიან ლადო ვიდრე რაღაცა ყლეობა სამერო აიბიდავდო. დაელოდე მესამე რაუნდს, იქნებ ჰიპ-ჰოპი იქ მაინც გადაგდო რაუნდი. როგორ მოგწონს, ავა? უფრო მეტი ხმაური ჭირდება ამ ყველაფერს. ჩვენ ვართ სახელოსნო ბარში, მეორე რაუნდი ხვედე. შენ ამბობ რომ ბზინავ, მაგრამ სინათლე გაქვს ფუჭი. მე ვარ ვულკანი, რომელიც ყველაფერს ანგრევს, შენ სანთელი რო ჩავაქრო, პროსტა უნდა შევუბერო სული. ალბათ არც თქვენთვის გამოვა ამის წარმოდგენა რთული და ზოგჯერ ესეთ მარტივ რითმებშიც იშოვება ფული. მე რომ შენ წინ ვდგები, შენ ფანტაზიას ვანგრევ. ავხსნი ფარდებს, არავინ არ მადარდებს, ვინც გიყურებს, ვამბობ ფაქტებს, არ ვიქცები ტელევიზიასავით, არ ვცდილობ ეს ამბავი სკანდალს გავდეს. მაგრამ ამ დოკლაპიას მგონია რაუნდს მართმევს, მაგრამ მარტო ბეთლის მერე მართმევს და ისიც მარტო ხელს. შენ გინდა გამოცადო თავიდებში, მაგრამ ეს უფრო სტრეს ტესტია. ჩემი რაუნდების მთავარი აზრი ქვეტექსტია, შენ კი ყველა სექს ვერსია, ეს კიდე სასომხეთის ექსპრესია ხო და ნახუი ერევანში. ბიჭო
ვიცი კამერებს როცა აშუქებენ, ვიცი კამერებს უყვართ როცა აშუქებენ ვიღაც ნაბიჯურებს, მაგრამ ის მაგიჟებს რო რეკლამას უწევენ შენაირ არიფებს. მე ესეც ამ ყველაფერს იფერებს, რეპერის იმით იკერებს და ამას თვითონაც იჯერებს, ვერ ვიტან შენაირ პირფერებს. სანამ ვიღაცებს უმართლებს და ბეთლებს შემთხვევით იგებენ, ეს ბავშვები ყველაფერს სხვანაირად იგებენ. გონიათ სიმდიდრეს და სიდიდეს იღებენ, მაქსიმუმ პირში იღებენ და ცოტა ვაზელინობას მისდევენ. შენ სიტყვებს ისეთი ძალა აქვს, როგორც ორლარიან ენერგეტიკულს. ჩემი ასაფეთქებელს გავს 100 კილო დენთი მოყვება, ანუ ეყოფა ობიექტს ტაქტიკულს. ჩრდილოევროატლანტიკულს მოგიწყობ ისეთ ღამეს გეგონება ატლანტა და სადმე კალონკასთან მსუქანი ზანგივით ჩაგაკლავ. მანამდე რომ მოდიოდი და ტექსტებს იმეორებდი, გზაში ვიაგებდი იცოდი ამ დროს მეც რაღაცებს ვფიქრობდი. დავგეგმე მკვლელობა 1000 შიტოქი, მაგრამ არ მეგონა რომ ამას ვიტყოდი. შენ საფლავზე უნდა ვიცე ყოველსური ქალი რო ყოფილიყავი, უნდა დამეტოვებინე ორსული შეიძლება გონივარ ორგული, მაგრამ მე ნახდა არ ვიცი შენ საიდან გამოძვერი ეგეთი მოდური. გაგიმართლა რომ ცოტა შერბილებული იყო აქამდე ეს კულტურა. თორე ვინმე წესიერს რო შეხვედროდი, დარჩებოდი ცალიერის კულტურა, მაგრამ თუ გონია რომ ამ ბეთლის მერე გადარჩები, სადაც ხარ ზუსტად მან დარჩები. დიდი ეგო გაქვს თუ გონია არ დამარცხდები, ბიჭო ზალებს ზოგავ, თორე შუშანიგზე უარესად გაწამებდი. პიტიახში ვარ შენთვის ამ წიახში, მაგრამ თავარი მაინც შემდეგი მკვლელობაა ჩემთვის მისიაში. ამ ტიპს წარმოდგენაც არ აქვს, სად ვარ, არ იცის რა სიმაღლეზე ვდგავარ. რაც ეკრანებზე ჩანს, მაგას ნუ აიღებ ჩემი ცხოვრების მთავარ საგნად, რადგანაც მან ჩანს მაგაზე ბევრად დიდ ბაგავს მალავ და მაპატიე რომ შენ ხარ სამიზნე, რადგან მოგების შანსებს გვარო. ბიჭო ტიპი ისეთი პიდარასტია ბეთლში, როგორც აი ეს გეიყმაწვილი ლელასთან ბენჩი. და ეს მანძილი ჩვენში არ არის დიდი ცვეთში, მაგრამ შენაირებს არ ვიყენებ გვერდში. არ ვიცი ამათ მარანახეს შენში, მაგრამ მიწევს გატრიალო ამ რითმების სეთხში შენ გინდა წვიმა თავს ხმათქეში და მე ხალხისგან ხელზე ამბორი მესმის. მაგრამ ფრთხილად იყავი, რადგან ამ დროს ვიღაც უკნიდან გესვრის მარტივი არაა ამასთან ბეთლი ჩემთვის. ამ დრამატურგიის შეშურდებოდა შექსპირს მოიცა. მალე დავამთავრებ, თეთრი ლაქები დაამშვენებ და შემპირს. ცოტა გაძელი ნახევარფინალში კი პელე შეგვცვლის. Короче, აქ ვარ, სასმელს ვარ, გართული ვარ ამაზე ფიქრში, პროსტა ისეთ რაღაცებს ვფიქრობ, მეთქი რამე ხო არ ჩამიყარეთ სასმელში. უცებ ამ ფიქრებს გავეშვი და შემოვედი ბარში ტუალეტში. ნუ იქ ხო არ დაგაცინიან ვიღაცა მოდი, შენ ხო ხედე ხარ მის რაღაცა ფიქრებმა წამიღო. უცებ ეს მიკითხები მეკითხება სეზონზე რო ხდები იმ ტიპს რა უნდა აგინო. მეც გამეცინა მეთქი არ მიყვარს გინება მაქსიმუმ ცრემლივადინო, ეს ასე ხდება რეალობაში, რაც თქვენ გონიათ ეგაა სხვა კინო. დაუბრუნდეთ ატოს. ტიპი იმენა ნაფნაფია სამი გოჭიდან ან გარფილდი ახალი სათაურით. ამათნაირებს ბეთლზე დგომა იქამდე უნდა სანამ ემოციები გადაურით. მამეც რაც ქართულ რეპში ხდება, იმის მერე შენი აკოფნა არ არის სასწაული, თან ფეხბურთში არ გაგიმართლა, მანდ უკვე შენი ასაკის ხალხი მოდიდან არის გადასული. ყველა მიცის წინასწარ ვიცოდი რომ ატო შემხდებოდა, ხო ეგრეა? დავარქვათ ამას მე 7 გრძნობა. კეჭის ხამდე ისე გამომხედავდა ხოლმე ხდებოდი რაღაცას თვითონაც გრძნობდა ხო და ამ დროს ვიფიქრე რომ არ იქნებოდა დანდობა, მაგრამ ეს რო ამას ვიქნა მეთქი იქნება ცოდვა ხო და ასე მოვიპოვე მისი მეგობრობა და ნდობა. და ამ დროს მითხრა რომ სომეხია. ტიპით რა როგორი სომეხია, იცი? როგორი სომეხია, იცი, აი ვეფხის ყავოსანს რო თავისად იბრალებს. მასე იბრალებს წინა ბეთლის მოგებას, მაგრამ მაგაზე არავინ იდარდებს. ტიპი ისე ყვება რაუნდებს, თითქოს თავს იმართებს, მართალია გამარჯვება ჩაუდეს, მაგრამ ამით პროსტა თავს იწყნანებს. ოღონდ ეს ფაქტია, რომ სომეხია მართლა. ისეთი დაკომპლექსებულია თვითონ მითხრა, მაგრამ ისიც ხარ რომ თუ ამას ვიტყოდი, რაღაც ფრისტაილებს მოვაყოლებდა ხო და კმარა რაუნდი შენი დროა, მიდი აბა. კაკრას მოვაყოლებ რა. კი ბატონო, შევერე. მესამე რაუნდი ატო. Okay. მე ისეთი სომეხი ვარ, ვისაც სარუკიანს ურჩევნია თოფურია და სხვათა შორის არ ვიძახი რომ ხინკალიან ვეფხის ყავოსანი სომხურია. Okay. დღეს მე მოვაწყობ ბუმს, ჩემი რეფორმა იქნება ავტოკრატიული. გავაკეთებ მაქსიმუმს, გათვლები მაქვს არითმეტიკული. დამიძახე ბიორნი მე მაქვს დიდი გული, 16 ბარი ფანჩებით მაქვს აკინძული. გაგიტან რქებით როგორც ბუღა, შენ უკვე ხარ განწირული. შენი ნათქვამია ფასიანი როგორც ზემო ჩამოთვლილი ყველა ენერგეტიკული. დღეს მე გაჩვენებ კლას უკვე დაირეკა შენი ზარი. დღეს მე ვაგრძელებ 900, ამიტომ მოვიტანე მეტი ბარი. თითქოს იყოს პიკის საათი, გადავტვირთე ჩემი ნაწერი. ახლა გაჩვენებ ნამდვილ ჰიპ-ჰოპს, დამიძახე დეტექტივი ჯეიმს კარტერი. 4 წლის წინ ჰარუტამ თავისი გენიალური პროექტის მეორე ნაწილი დადო, სადაც იქნებოდი შენ ზედმეტი. ამანაც ვიზე ნაკლები ვარო და ზუსტად მაგ დროს გადაიღო იმედი ლაივის რეპრეზენტი. ასეთი ტექსტით: ჩემი ძმა კაცია შიზო, მალე მიხვდები რომ ყველა ჯობს ერთი ჭიქალუდი ჯოინტი, რაც მევასება შენ ხო იცი. რა ვიცი, რაღა დავამატო. ამით ყველაფერი ნათქვამია. ტიპი ისეთ კრისტალს ბაზრობს, ჟეორეპერზე მართალია.
შენ ყველას კიდი ხარ, ვინც მეწინააღმდეგება გამოვიდეს და თქვას, იმდენად უინტერესო ხარ თესლი ფანჩიც რო დაწერო, საურონიც კი დახუჭავს თვალს. მე ჯერ ოპონენტს კლავ, მერე ვაცოცხლებ, ვაუნჯობესებს სკილებს ვიყენებ მაგიას. მე აქ სოლოზე გავდივარ ეტაპებს ვიფიქრე ამ დილას შენი დროც დადგა დროა შემოუერთე მკვდრების არმიას. ჩემი გონების პროცესორს აქვს უამრავი რითმების დასტა. ამ ლაინებში სიმხურვალე იგრძნობა. უკეთ რო წერო დაგჭირდება თერმოპასტა, შევერ იქნები რაიმში ბასტა, ეს ყველაფერი ატომ უკვე განგიმართა. არ გაგიმართლა სტაჟიანი ხვედე ვერ განვითარდა, ვერ გაიზარდა, არ ეგონა ატომამდე გოლს თუ გაიტანდა. მე წინა ბეთლი თუ გამივარდა, ახლა ფიქრობთ ეს რატო დაიბადა. ჩემი ვერსები ყოვლი შემძლია, მაგრამ მაინც არ ვატარებ ნიღაბს. მე ვარ ზუსტად ის სინათლე, სანამ გაივლი გვირაბს. შენ აქ შემთხვევით მოხვდი, ხო და ნუ იქნები პირფერი. ჩვენი ბეთლი თუ კომედია, მაშინ აქ მე მაქვს თავარი როლი დამიზახე ჯიმ ქერი. ატო გამარჯვებასთანაა ორნაბიჩი, თემა უკეთ უნდა გაშალოს. იმდენი რაღაცის გატარება გიწევს ფსიქიკურად აქშალოს და როგორც მოლარე მენეჯერს დიჩი შეხვეწები ეს ყველაფერი წაშალოს. ეს უკვე პერედოზია, იმედი არ აპირებ აქედან გაპარვას. შენ შეგიძლია აგინო სისტემას, მაინც არ მორჩები ფანჩების გადასხმას. სანამ მიყავ ხარ სასტრაფოს მანქანას, იქამდე კითხვები მოდის. შენ არ ხარ კილა, მაგრამ მაინც მოგიწევს იმის თქმა, რა სად და როდის. თუ აპირებ შემდეგ სეზონზე გამოსვლას, გირჩევ, კარგი ვერსები წამოიღო. თორე ხო ხედავ დიჩი მკენჭისყრაზე პირდაპირ ჩემი ნახევარფინალის საგზური ამოიღო. ესაა სიმართლე ნუგსყინს იმაზე მეტი სკილი ვიდრე ბრუსლის ატოს უკრისეს იმას უდრის არ უნდა სუსტის გაფატრა მუცლის. ამის თუ სვლის ვალუტა კურსის ხდება, კურსის მიწევს შესვლა კურსის. ნახევარფინალში მე პელე, გურამა და დოკი. უყურე შენ მერე რა არის რაგნა როკი. თუკი თოკი ვერ უძლებს წონას, მაშინ იხილავ ღმერთების ბრძოლას. რა უცნაურია ბეთლი, იდუმალი, ცოტა მისტიური. დარტყვები რომ მოიგერიო გჭირდება ფარი, მაგრამ აქ მაინც მე ვარ ნიკ ფიური. ამდენი წარუმატებლობის მერე შეგიძლია გახდე ჰალკი ან თორი, მაგრამ მხოლოდ საკუთარ თავთან გექნება უსასრულო ომი. ეს ჩემი ერა, არ მჭირდება მე ფეიმი. დავასრულებ ამ ყველაფერს, ეს იქნება end game, რაუნდი. მესამე რაუნდი, ხვედე. რა გავფრისტაილა, მაიცა? გიპასუხებ მაგაზე. შენი რაიმები არის ფაზლი. ნახევარი ნაწილი აკლია. რეალურად რო ვთქვა, MC-ისთვის ეგ ყველაზე დიდი ნაკლია. კაი. ატო. მეტი როგორ განგიმარტო რომ ბეთლში ვერ ჭრის შენი თვალები სათნო. წაგებაში რო იხდიდნენ მაყურს მარტო მიჩემნია მიწაში ჩამდონ ვიდრე შენთან მოგებადავთმო. შენი წარმომავლობის გამო ხვდები რომ არ ხარ სანდო ეს პირში აიღებს და ისტორიას გადაწერს ეგო ნება თუ დართო. ტოკაფისთან ბაზრობს რომ ფეხბურთელი იყო და ტრავმის გამო თავი დაანება. იმათ ბურთი ეს ეგონათ ამას აგორავებდნენ ხოლმე ეგ ტრავმა იყო პროსტა გამართლება. და როცა ჩემი ანონსები წინანდელივით გამართლდება, ჩემი იქნება, ჩემში გამარჯვება, შენი ამბავი კი ესე უბრალოდ დამთავრდება. ნეტა ვაფშე არ მენახა ეგ ინტერვიუ. ღიპიანები იგებენ ბეთლს კი არა, ამ ბეთლის მერე დაგიტოვებ გულში მხოლოდ ნაღვლს. მუშტი ვიდღებს გაგიხეთქავ და თუ მგელი ხარ, რატო ვერ ხედავ შიგნით ხორცის ნაგლეც? ალბათ იმიტომ რომ მგელი კი არა, პატარა ტედი დათუნია ხარ, რომელიც ყველგან უკან დამდევს თან გონია დაყრის ფაქტებს, მაგრამ შენი საუბარი არავის ადარდებს. კი მოხვედი აქამდე, მაგრამ ადგილებს არ უნდა დახამდე და რო წააგებ გარეთ გამომწევი სალაპარაკო მაქვს ასვლამდე. მე ვარ ერთი და ერთადერთი შენ ვერაზოს გახდები პირველი მარტო ხარ როგორც ის ბავშვი ახალწილ სახლში. ორი ნაბიჯი წინ ვარ შენ ორი თვალითაც ვერ ხედავ საიდან გიტყავ თავში. სამი სტროფი მყოფნის რომ დაგსვა სირზიან სამიასო დაგატო პირზე. მე 4 რაუნდსაც მოვიგებდი რომ იყოს დარჩებოდი ჩინელი პუტანკის ვიძე. ეხა უკვე 5 თითია შეკლული რომ ძლიერი ფანჩი მოხდეს კბილზე. ბანძი მაგალითი ხარ ბავშვებისთვის ბიჭო რეპერის კი არა არავისიაში არ ირიცხები. რა რეპიდასია ერთი მოჯმაა ტიპი, მაგრამ წეღამცადე უნიტასშიც არ ირეცხები. თუ გინდა რამე დაამტკიცო. თუ გინდა რამე დაამტკიცო, ნუ ღარიფიცები მე ვიფერფლები, მაგრამ ფენიქსივით ეხლა თავიდან ვიბადები. შენი თვალები ვხედავ მევედრებიან, დავდო საშინელი შედეგები, მაგრამ ნებისმიერი ჰეითის მერე შენზე მედგავდგები. ისეთი დოყლაპია სახე გაქვს, თითქოს ჩემს აზრებში იკარგები, ბიჭო, ვერაფრით ვითარდები და რატო ატყუებ ამ ხალხს რომ რამე წინ წახვედი. ასეთი გოიმობების წერაში ღამეებს გავათევდი, რადგან გონებით მარტო შენაირ კვერცხს დავათრევდი. შეიძლება ცოტა განაწყენდი, უფრო უარეს ფანჩებს დაგაწევდი, მაგრამ ჩემი ეგო არ მაძლევს უფლებას, რომ ჩემზე სუსტი დავამცირო ან წავართვა მისი შინაგანი სამაჩავლო და არა მარტო ეს. შენ სალომე კაპანაძეს კი არა, ვერავის დაუწერ ტექს. რადგან ხარ უნიჭო. უნიჭო კი არა, ბიჭო ხარ უმიწო საკუთარი მიწაწყალი არ გაქვს, შეიძლება გონი ვარ უბიწო, მაგრამ მართალი ვარ და მეტი ვის რა უნდა უმკიცო. აი. ეხლა გეტყვით როგორი შიფრება ატო. AKA old fresh only. ბიჭო, ტიპი ისეთი ნაგავი ხარ, შენი სახელიდანვე ჩანს, მაგრამ შენც ვერ ხვდები მგონი. შენი ფეხბურთელის კარიერა შენზე მოკლეა, ვაფშე სადმე როგორ უნდა გაიტანო გოლი. თან მაქსიმაღლის ფონზე შენი სახე იკარგება ამ ხალხში. აწი მეტარხუნე კი არა, ყველაზე მყრალი ლეში ხარ ბაზარში, ეს ბეთლი ჩემი ტახტია, შენ კი სტუმარი ხარ ამ დარბაზში და ჯობია მალე მორჩე სანამ ჩემები ჩაგაგდებენ სარდაფში. იქამდე გებეთლავები, სანამ ჩემი დიდი დინამიტი შენ პირში არ იქნება აფეთქებული. სანამ აქ სათნო სახეს არ დავინახავ ატირებული. ეს ფეცრა ნელა გავიდა და დააფეთქებული, აღარ მინდა ძილის წინ ვიყო ამაზე ჩაფიქრებული. Короче,
სანამ გამოვიდოდი უზარმაზარი мотиваცია მქონდა, მეთქი ძლივს რაღაც ისეც დავწერათ შემთავს აღწერს. მაგრამ დიჩი იღებს იმ ნაგლესსა ეგრევე მუზას მართლებს. არ ვიცი იმეც კი არა, ვაფშე შენზე როგორ ამყარებს რამეს შეიძლება მხარს უჭერს დრამებს, მე კიდე გულში დაგცინი სანამ რაუნდის ბოლომდე ითვლი წამებს. კი ამაზე თითქოს არის რაღაც საწერი, მაგრამ მეთქი მე არ ვარ ამის ამღწერი. ამაზე ვინ არის უზარმაზარი რაუნდების დამწერი, ისეთი ტიპია, ვიცი სისულელეებით გავტენი, მაგრამ ფაქტია ვეღარ გავძელი. იქნებ დავუტოვო კიდე ჩანსები, მე მაინც აქ მოვიხარშები, მაგრამ ვინაა ბიჭო ამის ნახევარფინალში გამშვები, მოაშორეთ ეს ბებერი ბავშვები. შენი ფლოუ თბილისის ავტობუსივით ნელია. ვიცი რომ ნერვიულობ აქ გაჩერება ძნელია, მე კი ვიცი მებძვიან, მაგრამ ზურგს უკან ნელიანო ბიზამ რაც საჭიროა ვიტყვი იმას რაც სათქმელია. თუ ქვეყანა ვერ განვითარდა, მაშინ პრობლემა ერშია. თუ რამეს ვერ იაზრებს ხრაუდი პრობლემა თქვენშია, მაგრამ ბეთლზე მშიერი რომ მოვედი, ეგ პრობლემა ლიჩნად შენია, რადგან შენაირების ჭამა მჩვევია. შენ გონია რომ გაქვს სიტყვის მარაგი, მაგრამ მაგ მარაგს გავკარი. მე არქიტექტორი ვარ შენივე სიტყვებით მაგ ლექსებს ვაშენებ და ვანგრევ. შეიძლება გონია ამ დროის განმავლობაში როგორც აჩრდილი ისე დავგდებ, ტყუილად გიხარია თუ ფიქრობ მოგების შანსებს მართლებ. ვინ შენ გიჩია გამოსვლა შენამდე ის შეცდა. ოდიში დიჩი. ალბათ არ უფიქრია რომ ხედე ბოლომდე შეგცემდა, რა გიყო ვიცი. ვიცი შავი ყუთი გონია თავი, მაგრამ მე ყველაფერს ხნი რაც შენს თავშიდებს. შენი გამომეტყველება აგრესიას მიკრობს, მამშვიდებს, მაგრამ ამის მიუხედავად ხედავ ჩემი სიტყვები მაინც გაფიქრებს, ხო და რა გინდა ბიჭო ნახევარფინალში შენი დანებდი, თორე ვიღაც ჩემზე უარესად გაგიფეთს. Facebook-ი ვითხარ ბეთლში. სტატუსი გაქვს, მაგრამ ვერაფერს აკეთებ. ისევე როგორც ფეხბურთში ამჯერად რომ რამე შვებოდი, მაგრამ თუ შვებოდი ეხლა მაინც ვერაფერს აკეთებ. ამის მერე ხვდები რომ ქალთან გინდა, მაგრად გინდა, მაგრამ მაინც ვერაფერს აკეთებ და გეხვეწები ის მაინც მითხარი აქ რაც ჩემ ფეხებს აკეთებ. არო ჩემ ერთი ბედმა გადმომიგდო თოვლის ანტიპოტი ოღონ მისი ნახევარი დონის. თითქოს არის ბანძიპონტი, მაგრამ ჩემი შემართება წონის. ლექსის მოყოლაში ბაღის ბავშვი გჯობნის, ქართველი ვიკინგი კი არა ბიჭო, სირცხვილი ხარ, მთელი მოდგნის. ხედავ არაფერი გესმის, მოდის მოდა მე ვარ ხო და მოდა შენთან თვითონ მოდის, რაც არ უნდა ცადო, მაინც არაფერი მომდის. შენაირი განდონა ბავშვებისთვის იყო ჩემი შესარჩევი დაწერილი. ეს იყო წინასწარ გაწერილი, ჩემი ვერსები კი წინაზე დახვეწილი. ეხლა გაქვს შვილო პირველი წესიერი ბეთლი, ეხლა ჩაგიტარდა პირველი გაკვეთილი და ამ მეცადინეობის მერე მაინც დარჩი შუაზე გაკვეთილი. დამიჯერე ვერ მიხვდები ისეთი რაღაცები მაქვს ჩადენილი, რადგან ბევრ ამაზე თვალს ხუჭა ვინმეს არ ვეგონო განდეგილი. შეიძლება ვარ კეთილი, მაგრამ ბეთლის მერე მაინც ჩერჩები გათელილი გეყოფა არ გინდა შეცვალე ეგ სახე გაცრესილი. საერთოდ რა გინდა რა ზემღერი, რატო გვაწუხებ, რატო გონია ვინმე შენი მტერი, მაგრამ სხვა გზა არ დამიტოვე და მეც იარა ხვდენი. იქამდე დაფიქრდი სანამ ტყუილებს შემტენი, თორე თუ წამომიარა ბიჭო ხასიათი მაქვს ისეთი შემტევი უკან ცოცხს კი არა ზარბაზან შეგტენი. შეიძლება სხვა გინდოდა, მაგრამ მე მხვდები. შეიძლება ბევრს ფიქრობ, მაგრამ ვერ ხვდები, რომ შენი რაუნდები ისეთივე მოკლე იყო, როგორც შენი ფეხები, რომს გაიციან პატარა წრეს ვერ ცდები. შენი ბარები ისეთი სუსტია, როგორც ქართულ სერიალებში სექსის სცენები და ეს ბანძიღადაობა შენთან რო არ მეთქვა, ისე ვერ მისვენები. ბევრს უყურე ხო? შენი ბარები ისეთივე მოკლეა, როგორც ქართულ სერიალში სექსის სცენები და ეს ბანძიღადაობა რო არ მეთქვა, ისე შენთან ვერ ვისვენებდი. ეხლა მობიზრდა და ყელში ამოვიდა ეს დაწერილი ვერსები. ახლავე წავიდოდი პროსტა ბეთლს მუღამი რო ქონდეს, მე მაინც ხო უნდა ვქნა ის, რასაც შენ ვერ შვები. არ ვიცი საით გიხმობენ ფესვები, მაგრამ მაგ ფესვებს მაგ სიმაღლით სიღრმეში ვერ წუდები. პელე, შემდეგზე შენ ხვდები. რაუნდი, всё. იტაკში ჟიური. მოდი ჟიურის მივცეთ 2 წუთი ზუსტად 2 წუთი მივცეთ ჟიურის, რომ დასკვნა გამოიტანოს და საბოლოო ჯამში გაგაცნობთ შედეგებს. პირველი თავის აზრს გაგვიზიარებს Young Mike-ი. 1-2 ფულები არ გჭირდება, თუ გინდა თქვი. მოგესალმებით. საინტერესო ბეთლი იყო, ბევრად უკეთესი ვიდრე ველოდი სიმართლე რო გითხრათ. ფიქრობ ატოს უფრო დალაგებული ქონდა თავის სათქმელი. ხედესთან ცოტა ქაოსი მომეჩვენა, თუმცა აი წეგან ნათიამ სწორად აღნიშნა პირად საუბარში, შეიძლება punchline-ი მოგეწონოს, მაგრამ roast-ი იმდენად არ იყოს ამ punchline-ში. წინა ჩემ შეფასებულ ბეთლის მსგავსად, იქაც ერთ მხარეს ქონდა უფრო მიმართული roast-ი რა, ანუ მეორე ტიპს უფრო ასე ვთქვათ საზიზღრებდა რა ბჭყალებში. ატოს უფრო დალაგებული ქონდა ეს მხარე. თავიდან მეგონა რომ მესამე რაუნდი ძალიან მომეწონა, მაგრამ აგრესიული ხვედე რაღაცა მომხიბლელი იყო, ასე ვთქვათ რა, ბეთლის ფორმატში. აი რაც შეეხება პერფორმანსს რა, ატოსაც ქონდა პერფორმანსი, თუმცა მე მგონია რომ ამ შემთხვევაში გამოცდილებამ გადაწონა, უფრო მიმართული იყო, ასე ვთქვათ, მისი აგრესია იქეთკენ რომ გაენადგურებინა თავის ოპონენტი რა. ვერ ვიტყვი რომ ესეთი ძალიან ცალკარა ნამდვილად არ იყო, თუმცა ჩემი ხმა ხვედეს. წარდგენა არ მჭირდება, თუ პირველად ჩართეთ არა უშავს.
ხო და მე ქულები დავწერე რა, ეხა ხმას არავის არ მივცე მართლა, იმიტომ რომ ცხოვრებაში პირველად ანუ მართლა არ მინდოდა ეხა ის რა მე თქვა რომ ვინაჯობა ვის რა, შენ აუთრაიმინგი ქონდა, პირველი რაუნდი შენ წაიღე, შენ ძალიან მაგარი ისინი ქონდა, იმას სნაიპერი ვით ეჯექი, იმენა კემპერობდი, ძალიან მაგარი რაღაცები იყო და საერთო ჯამში, კარჩი ქულებში ნახავთ რაც დავწერე, იმიტომ რომ სხვა გზა არ იყო რა, მაგრამ ძალიან მაგარი ბატლი იყო, აი რავი, შენგან ამას არ მოველოდი რა, ანუ ვაუ. ბოლო შენი ბატლი როდის ვნახე არ მახსოვს, მაგრამ აი ის ემოციები ხო მახსოვს რაც იყო რა. ხო და იმ დღიდან დღემდე, ვაუ, всё, ეგ არის რაც უნდა მეთქვა რა და დალშე ქულებს შეკრიბავენ და რავი რა, ჩემი ხმა ძმობას. გამარჯობა. მოკლედ, მე პირადად ძალიან გავერთე. ერთ-ერთი ისეთი ბეთლი იყო, სადაც სიამოვნება მივიღე, გავიცინე და არც ისე ხშირია. ძირითადად ფანჩებზე არიან ხოლმე ორიენტირებული მხოლოდ, რაც მე ძალიან მიყვარს, მაგრამ როუსთებიც კარგია და ამ როუსთებმა რაღაც დღეს იმრავლა ორივე მხრიდან. ნუ, ნაკლებად მომეწონა ვთქვათ კონკრეტული რაუნდებიდან როუსთები, მაგრამ საბოლოო ჯამში ძალიან კარგად იყო გადანაწილებული და ხვედეს შემთხვევაში ჯერ ხვედეს დავახასიათებ ასე ვთქვათ, ნამდვილად გაზრდილი ხარ წინა ბეთლებიდან, რომელიც რავი რამდენიმე წლის წინ იყო ალბათ და ძალიან კარგი იყო შენი კამბექი, ძალიან სასიამოვნო სანახავია და მიხარია ხოლმე OG არტისტების დაბრუნება ნებისმიერ სცენაზე. გაზრდილი ხარ საკმაოდ, დახვეწილი ხარ, მომეწონა მომზადება პერფორმანსი, აგრესიაც და რაღაც სასაცილო მომენტები და როუსთები, რომელიც ქონდა ჩართული და გაერთიანებული არც თუ ისე ბევრ ფანჩლაინთან, მაგრამ საბოლოო ჯამში როუსთების ხარჯზე ძალიან კარგი იყო. გავერთე. შენ რაც შეგეხება ატოს შემთხვევაში ფანჩები მეტი იყო ჩემთვის და უფრო დაალაგებული სეტაპები იყო, უფრო დიდი სეტაპები, კრეატივი უფრო დავინახე აქედან. ნუ პერფორმანსის მხრივ მომზადებული იყავი ნამდვილად და სამივე რაუნდი პრინციპში 10-იანზე იყავი მომზადებული ერთ ჩავარდნას თუ არ ჩავთვლით. საბოლოო ჯამში ქულები დავწერე, დავაჯამე ყველა რაუნდი დავითვალე, სად რა იყო და გამოვა ქულა ალბათ დაითვლიან და მოკლედ ჩემი ხმა ატოს რა, ამის თქმა მინდოდა. ჩვენი სპონსორია სახელოსნო ბარი, ჩვენი პარტნიორი კომპანია Control Room-ი, ერთი ხმა ორი ამ ამბავს. ხო, ქულები დავაჯამეთ და ნახევარ ფინალებში ვიხილავთ ატოს. პირველ რიგში გილოთ საუძმაო წარმატებები. ხვედე, მადლობა. აი ძალიან მაგარი ყავი ძმაო, დედასფიცა ვარ. 100 ჯერ მეურად მაგარი ვიდრე ვინმეს ოდესმე უნახავ სტეიჯზე და მარტო ამისთვის უეჭველი. იმიტომ რომ განვითარება, აპგრეიდი, თავზე მუშაობა მაგალითი ძმაო და მადლობა ამისთვის, რაც აქ გააკეთე, ჩემი ძმა ხარ. სულ ეგ არის, შევხვდებით შემდეგ ბეთლებზე და დაელოდეთ ვიდეოებს. გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ ვიდეო და